ქრისტეს მიერ. როც მიაკითხავ წმინდა ალაგებს, თითქო იეღი ეცვება ტაძრებს, წმინდა მამათა ძვალს შესალაგებს, ხელმთავართა და მეფეთა საძლეს. გეკითხებიან მოსულხარ სადის, ხატება შენი ვეღარ გვიცვნია, წარსულის თუნთქვა ესდენ სიცხადით საუკუნე არ განგვიცდია, არ მწირი თამარ დედოფალისა, საფრთო სინედლის გულში ამზრელი თუ ნახევარ-ძმა პარსიფალისა ირგოს მოსული ვინმე ტაძრელი, სამსხლეპლო სისხლით აღფრთილი წმინდა გრალის მცველი მთისგან ცხებული თუ საიდუმლოდ ატონის მთიდან თორნიკესავით დაბრუნებული. ვინც განგვიახლე ნათლობის მადლი, კურთხევის ძალა შორს გამიზნული, დროს მოღვეძალათ დიდ ვაჭრის ადლის დუშმანი ჩვენში შემოყიზნული, მოდეს ტაძართა შეტევა უწირველი და მიეფარა მშობლებს უფალი, შენ აღემართე ვითა პირველი დაშლეტილ რწმენის ჭირის უფალი, თვით ზეციერმა შაგარტყა ძალი, გიპყრა მახვილად რვალთა მლეწალი და აგიტეცა როგორც მოძალი დუშმანის ძვლებში დასაფაწარი, ჩვეუდა მტერთან არ გარიგება შენ ღებულობ სიმტკიცით კლდესთან და ეძიებდი ჭეშმარიტებას ვითა ტარიელ დაკარგულ ნესტანს. დიდ წინაპართა ტანჯვის მღებულმან მერშიც ლახმანი აღზრდა ძმებისა, როს განაახლე მინავლებული ხმა ეროვნული თვითშეგნებისა, ოსტატის სიბრძნით გამოარჩიე აზრთა განწყობას უცვალე ფერი, ხელწერა შენი გულს დაამჩნიე, ახალ ხარისხზე ასწიე ერი, შენგან ნატყორცნი გავარდა სიტყვა ვითარცა მეხი, ცათა მკვეთელი ჯიუტი თმენის ზღუდე მისეტყვა, ზღვასა უვარის გასცა კედელი, შემოიმტკიცა ქვის ცვერცლი ძმანი, ცეცხლ უნთებდნენ გულში ასულებს, სრეგებს მოუგავდით მოყვენი წხრანი, ლექვთან სარკენად ველად გასულებს, არ დაგვითრუნავს სხვათა უფლება, ყველამ გაიგოს, ყველამ უწოდეს, რადგან ჩვენ შევთქმით თავისუფლებას, ჩვენ ადრე თავი ხამს გვეკუდნოდეს, მაგრამ ნესტანი, დიდი ნესტანი ისევ ქაჩდათ აქვს გამორთვეული, კვლავ ძვალობენ მტერთა დასტანი, უტიფრობს შხამი მათგან მთეული, ცნობა მიხდილი წყევრი ცხურ სოფელს, როს გულისწორ სახელს ავოდებ, ვიციო ვიცი იმის ხელმყოფელს უშრეპის ცეცხლი დაანაფოტებ, როს ამოშრება წყევრის სათავე, ქაჯერს მიხტობა ნახონ ჯიქური, მაშინ იხილონ დუშმანის თავი უწინდურ სისხლი დარათქიფური, ვისთვისაც გაგვთქვამს ზეცა და მყარი და ქარიშხალი, ზღვებზე მქუხარი, კვლავ გაიელოთ სიმართლის ფარით, რწმენის სამკლავი და საფუხარით, და გაიჭრები გზნებით მყოფადში და იმკვიდრები ხალხში მithივით, ზე აღმართული ჩვენს ეპოქაში, მიქელ ანჯელოს კუს დავითივით, და უცხრომელო სულიერ ცდაში, და უხსაბამო სიტყვის მღრმაველო, უკიდაგანო ასტრალურ ზღვაში დემონთა ხროვის დამამხობელო, ხომ ხედავ როგორ გართულდა ომი, ვახ თუ ძალები შემომედია, თუმცა მარადში ვარ თანამდგომი, ავთანდილობა ერთობ ძნელია, ლორდებისთვის მუქაფის მგებელს საქმენი ქველნი არ დამიგმია, მაგრამ სვევედის საწყისთა მძებნელს ერთი ამბავი ვერ გამიგია, სხვებზე უმეტეს თუ გაისაჯე, როს ჩამოგეჭრა ხმა ედემისა, მოპასესაგან რადგან ისაჯე ღირსო უკვდავთა დიედემისა, ალბათ გამოცდა ენება უფალს, როს იმზადებდა ქვეცს არ ასასდენს, რადგან განგებას რომელი უყვარს მასვე მოუვლენს სასტიკ განსასცელს, რას დაგაკლებდა ბედი ტიალი, ეკალ ვარდებში სიკეთის მთესველს, მჭორის ღვართქა თქმა გადაგიარა და როს აღივსეს ძმარით ფიალა, არა იცდნე სასმელი ესე, რადგან იცოდი როგორ მავნებლობს, როცა მათ სული გვიდგას საჭესთან, რომ სიამაყე აქ რომ ბრძანებლობს მათხოვარია იმ სოფლის ჭესთან, რომ ჩაუხდება მცდელობა უმალ, გატიალდება როგორც ზაფხარი, როს აღმოჩნდება რომ ამგვარ სტუმარს ესაში არ აქვს თავშესაფარი, რომ ვერ იხილავს სამიყვარ შედეგს, ჭეშმარიტებას ვინც არ იმშვილდებს, შეუპოვარი ბრძოლების შემდეგ ვინაც ვერ ჰპოვა სულის სიმშვიდე, ძმით აღსარება რომელმან გასთქვა, ვინც ვერ დაიცხრო ღელვა გულისა, ზიარებამდე ვინაც ვერ წასთქვა საგალობელი სინამდვილისა.